Ucrainis samkhret natilshi mzimebzolebi mimdinareobs. Ucrainis sheyaragebuli zalebi upo meore dghia Khersonshi Rusetis armiis pozitsiebs uteven. Kontrshedevebis shedegad Ukrainoma mebzolebma Rusebis tavdatvis khazi 3 adgilas gaarguies da 4 ukrainuli sopheli gaatavisuples. Rusi jariskatsebis natili moglulia, natili ki tqveda iqvanes. Ganadgurebulia atobit samkhedro teknika rusi okupantebi zalis demonstrirebas aviatsiis dakhmarebit stilobeb. Mat gasuli dghis ganmalobashi ukrainelebis pozitsiebs 5 jer sheuties, tumtsa ushedegot okupantebi frontis khazidan garbian. Vinme sunda icodes ra aris chveni gegmebi, tkven ver gaigebt konkretul informatsias, artserti ceshmaritat pasuxisgebeli adamianisgan, imitom rom es omia da asia omshi, magram okupantebma unda icodnen, chven mat sazgvamde miviqvant, chven sazgvamde, romis khazits ar shetsvila, okupantebma es kargad itsian, tumat undat gadarchena, dro arusis samkhedroebi gaiktsnen, tu rusetshi sakutar saghlebshi dabrunebis eshiniat, da echabardnen da garantias vazlebt, davit Genevis Convenții scvela normas. Tu ar momismenin sakme eknebat chvens damtsveleptan, romlebits ar gaćerdebian, sanam ar gaatavisupleben qvelapers, rats Ukrainas ekutmis. Zimevitare ba Kharkovshi, rusulma zalebma dghes dilit khalakis centralur rayoneps setskhli gauxnes. Saraketo yerishebis shedegad daighupa 5 da dashavda 7 adamiani. Okupantebma dabombes Mikolaevits, ganadgurda sacxorebeli sakhlebi da satransporto infrastrukturis obyektebi. Apetkebebs 2 adamiani emsxvebla 24 mokhalake ki dashavda. Zimebrzolebi gzeldeba Ukrainis aghmosavlet frontze. Okupantebi Donetskis olkis khalakebs intensiurat bombaven da ukrainuli armiis Bahmutis mimartulebit mterma dabomba samkhedro da samokhalako infrastruktura Shumis Yakovlivkas Zaitsevosa da Kodemis mimdebaret Avdiivkas mimartulebit khanzari gavtsolda olkis randomime dasakhlebaze mterma tsarumateblat chaatara shetaviti brzolebi Pervomaiskis mimdebaret Zaporozhyes regionshi okupantebma dabombes Ukrainis pozitsiebis saraketo artilleriidan da tankebidan Dorozhnyankas Shevchenkos Poltavkas Bilogiriasa da Novopolis დასახლებების მიმართულებით. Ucrainis dazorvis informatsii, truseț magalis izustis iaragis maragi uko ețureba okupant kwekhanas omamdi arsebuli raketebis 45% darcha. Problemebi aks tsotskhali zalis mobilizebis kutkhitats Ukrainashi omis gamo Ruseti sul upro dit danakargebs ganitsdis. 24 tebevlidan dghemde ukrainelma mebrzolebma uko 47550 rusi jariskatsis likvidatsia shezles. Ganadgurebulia Rusetis 1944 tanki 4200 94 ჯავშარ მანქანა 1079 საარტილერიო სისტემა 224 თვითფრინავი 204 ვერტფრენი და სხვა სამხედრო ტექნიკა დაუწესებს თუ არა ევროკავშირი რუსეთის მოქალაქებს სავიზო შეზღუდვებს საკითხი პრაღაში ევროკავშირის ქვეყნების თავდაცვის მინისტრების არაფორმალურ შეხვედრაზე განიხილება. შეხვედრა დღეს დაიწყო და დღის წესრიგის მთავარი თემა უკრაინაში მიმდინარე ომი და რუსეთის შეკავების ახალი მექანიზმებია. თავდაცვის მინისტრები განიხილავენ იმ სამხედრო დახმარების პაკეტს, რომელიც უკრაინას უახლოეს მომავალში გადაეცემა. Დაგეგმილია ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაც, რომელზეც სწორედ რუსეთის მოქალაქეებისთვის შენგენის ვიზების გაცემაზე დამატებითი შეზღუდვების შემუშავება განიხილება. Როგორც ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის ხელმძღვანელი ჯოზეფ ბორელი ამბობს, ნაკლებად სავარაუდოა საქმე ეხებოდეს სრულ აკრძალვას. თავად ბორელი ამ აკრძალვის წინააღმდეგია და აღნიშნავს, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მინისტრებმა უნდა მიიღონ. ბორელი თვლის, რომ ლაპარაკი შეიძლება ვიზების გაცემის მოქმედი წესების ერთგვარ მოდიფიკაციაზე. Განმარტებით სავიზო განცხადების განხილვისას მეტი ყურადღება უნდა მიექცეს განცხადებლის ვინაობას.
Eurocavșiris are ertma coeana macioris baltii spiritis coeana ma polonet ma da cehetma. Ise vă rogorți Eurocavșiris are ertma Ucraina, moțodeba gamut coes Ucraina și rusetis șecres gamo, trianat uarit coan, Schengenis vize biscațe maze rusetis mocala cebistus. Am țină de deba saprangetita Germania ețina de gebian. Ocupirebuli Abhazetis mokhalakhebi Rusets moutsodeben biçointis agarakis gadatsemis shetakhmebaze khelmotsera gaitsio sam sakitkhze vnebat aghelva Sakartvelos okupirebul regionshi artskhreba. Abhazetis daakhlobit 60-amde mtskhovrebma Abhazetis khalebis sakhelit Rusetis egretsodebul Elchs Mikhail Shurgalins tserilit mimartes. Natkvemia rom isini biçointis qopili sakhamtsipo agarakis Rusetistvis gadatsemas etsina aghdegebia. Gantskhadebashi vkitkhulobt rom protsesi Abkhazi khalkhisa da Abkhazetis interesebis, aseve mis kanunebtan da konstitutsiastan tsin de copașii modis. Canțchadebis autorebis, nu te greți de bulim tauro, bismir, helmoțerili documenti, romlis ratipicire bați parlament, cerar mauhtenia, ucuaiți o sazuga doeba și dat zabulubas. Kalebs arksurs rom vitareba u kontrolo gaxtes rom chuens kveqanashi sazogadoebasa da mtavrobas shoris zalismieri dapirispireba zarmoiknas rom chuens sazogadoebashi antirusuli ganqobebi gachndes natkomia ganqhadebashi. Cerilis gavrtselebamde abkhazuri sazogadoebis zaromadgenlebi rusetis elchs shekhvtnen rogorc abkhazuri media tsers rusi diplomati biçuintis obyektis gadatsemis garshemo arsebul vitarebas zedmetat politizirebuls uzodebs misi sitqvebit am temaze politikurma spekulatsiam sheidzleba ziani miaqenos rusetsa da abkhazet choris urtiertkmedebis shemdgom ganvitarebas okupirebuli abkhazeti gegmavs rusets sakutrebashi gadatses biçuintashi arsebuli qopili saxamtsipo agarakebis meekhse meçxre da meate kompleksebi khelshekruleba ase Ritualist în epsi biciuintis în acărțalizda, masta nertat, s-a zgau sirțis, ijarit gădățe, mi s-a gătxat. Redascunas de debenuțhoili specialist Ebi Mihail Saakashvili mdgomare ubastan dakavshirebit tsnobili ramdenime dgheshi gaxdeba Amerikama psikhiatrma da Gaeros sasamartlos sametitsino ekspertma kveqana ukve datoves utsxolma medikosebma or mtavar kitqvas unda upasukhon aris tu ara msjavdebuli eksprezidenti mdzimi avadmqopi da ushlis tu ara misi avadmqopoba khels sasjelis moxtashi sametitsino dasqnis momzadebis shemdeg dokumentis sasamartlos tsaredgineba advokatebi varaudoben rom soret es dokumenti gaxdeba sasjelis gadavadebis saputzveli klinika Vivametshi Saakashvilis monaxulobis shemdeg advokati Shalva Khachapuridze justitsiis ministris ganxadebas gamoexmaura romelmats tkva rom shesadzloa kidev erti damoukidebeli ekspertiza chatardes rogorc advokatma ganmerta Mikhail Saakashvilis pregadzis uzqebis initsiativis satsinaagmdego araperi aks da mzadaris ekspertebtan itanamshromlos Expertiza, Helicukuba, Sheuzuia, tu Danishna, Mikhail Saakashvili, Saakashvili, Mokhedi, Ganudelov, Sanaho, Dizulevic, Sita, Sheuzuia, Danishna, Musamahes, Ganchinevic, Sahudzuzuda. An, Rak, Sacinevic, Eurocomisiei recomandării, șesrule bisparglebi și parlamentul șefotre vikzildeba, sacanom de blorgano și dre, sahal hodam soli șercevic esemčeles, șefotre stromelic, cartuliot nebishan zvonelovit ca imarta, opoziții snacili, clov boicot suchaders, naționalul rimodrao balilo da strategia ahmoșene beli mici nevenram, helisupleba, Eurocomisiei recomandării, bzemholot formalurat v șelovsta, mizenic, hodmise Eurocau și integrație namdula dararis, opoziții snacili, sahal hodam soli șercevic esedres, arasam torobo sector tanertat, salke. Am văzut romisini ombudsmenis postse, are sam taurobo organizație bismir, armudgenil candidat sta ugeren hars. Are sam taurobo ebi, ucoi mușau, benram de ante cem tu snobilia, de cem tu snobilia, candidat i șercevaze, de cem realura de opoziții, isnați ili romelic, zalian didi, nișno lobis, nișno lobis, vani cept, maciori tormete puncte, șestrule, pe sta ombudsmenis arcevaz, rațaris camurceul, iertet, zustat, sacartulos democratiei stuis, da ugeți oret am candidat hars. Manamde, asta tot samușa ucupi și hodreze, da strebas, peruche de opta strebisat. Cartul ucupi asta, nara formalul și hodreze, ce nara perigan sa hilul, iar aguax, procedura da strebulia, samu ca cu sectorul smier, ako e vitcuirom, e procedura, tu ton, cartul ucupi smier, are stam cu drevuli, ține sa ha hodam soli, șerce vistros, raunda uimșelot, raunda gamit hilot, una da vădut.
ვინც არ ადგენს საკუთარ კანდიდატურებს, აქედან ავარჩიოთ საუკეთესო და მას უნდა დაუჭიროთ მხარი. სხვა ყველა პროცესი, ეს იქნება მცდელობა ქართული ოცნების მხრიდან, რომ რამენაირად გაათრიოს საკუთარი კანდიდატურა სახალხო დამცველის პოზიციაზე. იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ დამოუკიდებელი ძლიერი ომბუდსმენი მომავალშიც, იმისთვის, რომ შესრულდეს ევროკავშირის ძალიან კაფე მითითება, რომ უნდა მოახერხოთ დამოუკიდებელი და მაღალი ნდობის მქონე კანდიდატი ომბუდსმენად, ჩვენ სამ ეტაპს ვთავაზობთ ყველას. არასამთავრობო ორგანიზაციების ნდობის მქონე ხალხიდან შევარჩიოთ კანდიდატი, რომელსაც ხელისუფლება და ოპოზიცია მხარს დაუჭერთ ერთობლივად. მართველი პარტიის მიერ ორგანიზებულ შეხვედრებს ესწრებიან პარტიები გირჩი, საქართველოსთვის მოქალაქეები და ევროპელი სოციალისტები. ამბობენ, რომ სახალხო დამცველის შერჩევის პროცესში მნიშვნელოვანი არაა პროცედურა, არამედ თავად კანდიდატის პიროვნება. რაც შეეხება მართველი გუნდის პოზიციას, ამბობენ, რომ კანდიდატი მხოლოდ არასამთავრობო სექტორმა არ უნდა შეარჩიოს, როგორც დღეს ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა მამუკამ დინარა ცენტკვა პროცესში მონაწილეობაზე ოპოზიციის ნაწილის უარი ევროკავშირისაკენ მიმავალ გზაზე მიზანმიმართული ხელშეშლა. დინარაძის შეფასებით ნაციონალური მოძრაობა ლელო და სტრატეგია აღმოშენებელი ერთად მოქმედებენ ერთი დირიჟორის გადაწყვეტილებით და მათი გზა მხოლოდ რადიკალიზაციაა. ჩვენ ვისმენთ პირველ რიგში ოპოზიციური სპექტრის აზრს. მივხედავთ ყველაფერს, რომ ისინი მათი დიდი ნაწილი საბოტაჟს უცხადებს ამ პროცესს და ჩვენ ვისმენთ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების ასე და ამის შემდეგ ვაპირებთ ინკლუზიური პროცესის დეტალების გადაწყვეტას და გასაჯაროებას, იმას ნიშნავს, რომ ჩვენ კომპრომისისთვის, ჩვენ კონსენსუსისთვის მათთან რა თქმა უნდა ვართ მზად. 1 სექტემბრამდე ჩვენ შესაბამის გეგმას დავდებთ, როგორ წარმოგვიდგენია ამ პროცესის მართვა და ამას არ გავაკეთებთ ისე, რომ არ მოვისმინოთ ჩვენი ოპონენტების აზრს. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად ევროკომისიამ საქართველოს რეკომენდაციების შესრულება მოსთხოვა. 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი სახალხო დამცველის არჩევას ეხება. მოქმედ ომბუდსმენს ნინო ლომჯარიას 6-წლიანი ვადა მიმდინარე წლის დეკემბერში ეწურება. იგი თანამდებობაზე 2017 წელს დაინიშნა. ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების მაჩვენებელი ისევ მზარდია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ვირუსით საერთო ჯამში 13,727 ადამიანი დაინფიცირდა, 3 პაციენტი კი გარდაიცვალა. დადებითობის არსებულ მაჩვენებელს 7-დღიანი პერიოდის ფონზე უპრეცედენტოდ მაღალს უწოდებს ალერგოლოგი-იმუნოლოგი ბიძინა კოლუმბეკოვი. მისი შეფასებით ეს რიცხვები შიდა გავრცელების მოთ ფართო მასშტაბებზე მიუთითებს, თუმცა ამბობს იმასაც, რომ ქვეყანას პიკური პერიოდი უკვე გადავლილი აქვს და შემთხვევების საგანგებო მატებას აღარ უნდა ველოდოთ. პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ქვეყანაში არის საკმაოდ მაღალი გავრცელების მაჩვენებელი ამ ეტაპისთვის, თუმცა ერთი ნიუანსიც უნდა დავაზუსტო, რომ ეს პიკური მონაცემები, თუნდაც ამ ფელსმეტრიკის ინსტიტუტის მონაცემებით უკვე ქვეყანას გადავლილი აქვს. ეხლა ჩვენ ვართ გავრცელების იმ მასშტაბზე, სადაც რეალურად არის გავრცელების პლატო და თუ ჩვენ ამ პროგნოზურ მაჩვენებელს შევხედავთ, ეს შეიძლება შენარჩუნდეს სექტემბერი და ოქტომბრის პირველ ნახევრამდეც კი. ანუ ეხლა დრამატული მატება ჩვენ ამ ეტაპისთვის შემდგომი 4-6 კვირა დიდის ალბათობით არ გვექნება. ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები ცნობილია. 41,000-ზე მეტი აპლიკანტიდან წელს სტუდენტის სტატუსი 32,000-ზე მეტმა აბიტურიენტმა მოიპოვა. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის სოფო გორგოძის ინფორმაციით, 2022 წელს სახელმწიფო გრანტი 6,550-მდე გამოსაცდელმა მიიღო. მისივე ცნობით, სხვადასხვა მიზეზის გამო წელს ეროვნულ გამოცდებს 8,000 აბიტურიენტი გამოეთიშა. 32,000-ზე მეტი აბიტურიენტი გახდა სტუდენტი, ვულოცავთ თითოეულ მათგანს და წარმატებებს უსურვებ. რაც შეეხება გრანტს, 6,555 აბიტურიენტმა მოიპოვა გრანტი, მათ შორის 1000-ზე მეტია ისეთი აბიტურიენტი, ვინც 100%-იანი გრანტი მოიპოვა. 8000 არის ისეთი აბიტურიენტი, რომელიც გამოეთიშა კონკურს. მათ შორის არიან ისეთებიც, რომლებსაც ზღვარი გადალახული ჰქონდათ ყველა საგანში, თუმცა იმის გამო, რომ არ აირჩიეს საკმარისი რაოდენობის პროგრამები, ან აირჩიეს მხოლოდ ძალიან ისეთი პროგრამები, სადაც ძალიან მაღალი კონკურსი იყო, გამოეთიშენ ამ კონკურსს.
საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალურ ოპერაციების ძალებს შორის ერთობლივი გაცვლითი წვრთნები ჩატარდა. ორკვირიანი პროგრამის ფარგლებში მონაწილეებმა სანაპირო ზოლის რეკოგნოსცირება, ნაპირზე რეიდი, ჩასაფრება იერიშები, ტაქტიკური მომზადება და სხვადასხვა სასწავლო კომპონენტები აითვისეს. გაერთიანებული სასწავლო წვრთნები სისტემურად ტარდება და ქართულ სამხედროებთან ერთად მასში პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. სწავლების მიზანი გამოცდილების გაზიარება და მზადყოფნის დონის ამაღლება. მოცემული წვრთნები ურთიერთთანამშრომლობის საფუძველზე სხვადასხვა პერიოდში მიმდინარეობს და წვრთნების მიზანია სპეცდანიშნულების ელიტარულ ქვედანაყოფებს შორის გამოცდილების გაზიარება, ურთიერთთავსებადობისა და მოქმედებების ამაღლება, რაც სტაბილურობისა და უსაფრთხოების საწინდარია. Ucrainii სამხრეთ ნაწილში მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს. Ucrainii შეიარაღებული ძალები უკვე მეორე დღეა Херсонში რუსეთის არმიის პოზიციებს უტევენ. Კონტრშეტევების შედეგად უკრაინელმა მებრძოლებმა რუსების თავდაცვის ხაზი სამ ადგილას გაარღვიეს და 4 უკრაინული სოფელი გაათავისუფლეს. Რუსი ჯარისკაცების ნაწილი მოკლულია, ნაწილი კი ტყვედ აიყვანეს. განადგურებულია ათობით სამხედრო ტექნიკა. Რუსი ოკუპანტები ძალის დემონსტრირებას ავიაციის დახმარებით ცდილობენ. მათ სული დღის განმავლობაში უკრაინელების პოზიციებს 5 ჯერ შეუტიეს, თუმცა უშედეგოდ. ოკუპანტები ფრონტის ხაზიდან გარბიან. Ვინმეს უნდა იცოდეს რა არის ჩვენი გეგმები. Თქვენ ვერ გაიგებთ კონკრეტულ ინფორმაციას არც ერთი ჭეშმარიტად პასუხისგებელი ადამიანისგან. იმიტომ რომ ეს ომია და ასია ომში, მაგრამ ოკუპანტებმა უნდა იცოდნენ. ჩვენ მათ საზღვრამდე მივიყვანთ. ჩვენ საზღვრამდე, რომლის ხაზიც არ შეცვლილა. ოკუპანტებმა ეს კარგად იციან. თუ მათ უნდათ გადარჩენა, დრო რუსის სამხედროები გაიქცნენ. Თუ რუსეთში საკუთარ სახლებში დაბრუნების ეშინიათ, დაეჩაბარდნენ და გარანტიას ვაძლევთ. Ჟენევის კონვენციის ყველა ნორმას. Თუ არ მომისმენენ, საქმე ექნებათ ჩვენს დამცველებთან, რომლებიც არ გაჩერდებიან, სანამ არ გაათავისუფლებენ ყველაფერს, რაც უკრაინას ეკუთვნის. Ძიმე ვითარება ხარკოვში. Რუსულმა ძალებმა დღეს დილით ქალაქის ცენტრალურ რაიონებს ცეცხლი გაუხსნეს. Სარაკეტო იერიშების შედეგად დაიღუპა 5 და დაშავდა 7 ადამიანი. ოკუპანტებმა დაბომბეს მიკოლაევიც, განადგურდა საცხოვრებელი სახლები და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის ობიექტები. აფეთქებებს 2 ადამიანი ემსხვერპლა, 24 მოქალაქე კი დაშავდა. ძიმე ბრძოლები გრძელდება უკრაინის აღმოსავლეთ ფრონტზე. ოკუპანტები დონეცკის ოლქის ქალაქებს ინტენსიურად ბომბავენ და უკრაინული არმიის პოზიციებს უტევენ. Დილისაც ძემტერმა ხარკოვის ცენტრზე იერიში მიიტანა, დაიბომბა შევჩენკოს რაიონი. პირველი რაკეტა პარკში ჩამოვარდა, კიდევ ერთი რაკეტა კი დასახლებულ პუნქტში საცხოვრებელ სახლებს დაეცა. არსებული ინფორმაციით 5 ადამიანი დაიღუპა. ოკუპანტებმა ტანკებიდან, საბრძოლო მანქანებიდან და სარაკეტო არტილერიიდან გაისროლეს ხარკოვის დასახლებების მიმართულებით. სლავიანსკის მიმართულებით მტერმა სადაზვერვო ოპერაციების ჩატარება სცადა, თუმცა ზარალი განიცადა და უკან დაიხია. ბახმუტის მიმართულებით მტერმა დაბომბა სამხედრო და სამოქალაქო ინფრასტრუქტურა შუმის, იაკოვლივკას, ზაიცევოსა და კოდემის მიმდებარედ. ავდიივკას მიმართულებით ხანძარი გავრცელდა ოლქის რამდენიმე დასახლებაზე. მტერმა წარუმატებლად ჩაატარა შეტევითი ბრძოლები პერვომაისკის მიმდებარედ. ზაპოროჟიეს რეგიონში ოკუპანტებმა დაბომბეს უკრაინის პოზიციების სარაკეტო არტილერიიდან და ტანკებიდან დოროჟნიანკას, შევჩენკოს, პოლტავკას, ბილოგი ირიასა და ნოვოპოლის დასახლებების მიმართულებით. Ucrainis dazorvis informatsii druseți magali sizustis iaragis marage uko ecureba okupant kveqanas omamdi arsebuli raketebis 45% darcha. Problemebi aks tsotskhali zalis mobilizebis kutkhitats ukrainashi omis gamo ruseti sul upro dit danakargebs ganitsdis. 24 tebevlidan dghemde ukrainelma mebzolema uko 47550 rusi jariskatsis likvidatsia shezles. Ganadgurebulia rusetis 1914 tanki 4200 94 ჯავშარ მანქანა, 1079 საარტილერიო სისტემა, 224 თვითფრინავი, 204 ვერტფრენი და სხვა სამხედრო ტექნიკა.